გამარჯობა, ეთერშია სამხრეთის კავშირის ფოლკლორული გადაცემა „კვირის აქცენტი“. მე მისი წამყვანი თემო ინეს არიძე ვარ. 5 ივლისს მედია საშუალებების წარმომადგენლებს ფიზიკურად გაუწონენ და ძალადობის მუქარით პროფესორულ საქმიანობაში. ხელი შეუშალეს, დაშავდა 53 პირი და მათი სამუშაო ტექნიკა ვისი პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს და ვინ და რატომ ახდენს მედიაზე ზეწოლას. ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფება ჟურნალისტური ეთიკის ქარტის ხელმძღვანელი მარიამ გოგოსაშვილი. მოგესალმებით, მარიამ. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. ძალიან ყველა ვნახეთ მარიამ გასული დღეების განმავლობაში საკმაოდ მძიმე ფიზიკური ზეწოლის ფაქტები და დაპირისპირების. პირველ რიგში რომ მინდა გთხოვოთ, რომ შევაფასოთ მიმდინარე დღეებში მიმდინარე მოვლენები. სამწუხაროდ ყველა ვიხილავთ 5 ივლისს მიმდინარე მოვლენები, როდესაც მიზანმიმართულა ჟურნალისტებს ხდებოდა ძალადობა იმ ძალადობრივი ჯგუფების მხრიდან და ასევე ვიხილეთ სამართალდამცავი ორგანოები, რომლებიც არაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ დაეცვა ჟურნალისტების უსაფრთხოება. ხედავდით ჩვენ სამართალდამცავებს, როგორ უყურებდნენ ჟურნალისტებს, რომლებსაც ფიზიკურად უსწორდებოდნენ და ისინი ფაქტობრივად არაფერს არაკეთებდნენ მათ დასახმარებლად. ერთადერთი ცდილობდნენ, რომ გაეყვანათ ადგილიდან, რითაც რა თქმა უნდა ამ მედიის წარმომადგენლების უფლებები ილახებოდა, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ უფლება, რომ გაეშუქებინათ აღნიშნული აქცია, ჰქონდათ იმის ვალდებულება, რა თუ უფლება, რომ საზოგადოებისთვის მიეწოდებინათ ინფორმაციას სრულყოფილად მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით და ფაქტობრივად მათ ამის საშუალება არ ეძლეოდათ და ასევე რაც ყველაზე მთავარია, სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფდა იმას, რომ მედიის წარმომადგენლები ყოფილიყვნენ დაცულები. დიახ, მარიამ, არაერთმა დაზარალებულმა ჟურნალისტმა აღნიშნა, რომ ხდებოდა დაორგანიზებული ჯგუფების მიერ მათი ტექნიკის მიზანმიმართული განადგურება, რომ ამ ადამიანებს ზუსტად იცოდნენ, თქვა, ტექნიკის რა ნაწილი უნდა გაენადგურებინათ, რომ ვერ მოეხერხებინათ მათ პირდაპირი ტრანსლირება. თქვენი აზრით, ვისი ინტერესები იკვეთება თავისუფალი მედიების, მედია საშუალებების შევიწროების ამ გზების გზებით? სამწუხაროდ მართლა რაც გვესმოდა ჩვენ იყო ის, რომ იცოდნენ კონკრეტულად რომელი კაბელი უნდა გადაეჭრათ იმისთვის, რომ გაეთიშათ პირდაპირი მაუწყებლობა ან დაეზიანებინათ კონკრეტული ტექნიკა. ასევე მიზანმიმართულად ხდებოდა ჟურნალისტების იდენტიფიცირების შემდეგ მათზე ძალადობა, ანუ თუ ჟურნალისტს ეკეთა, მედიის წარმომადგენელს ეკეთა ბეიჯი, სადაც დაფიქსირებული იყო, რომ ის წარმოადგენდა მედია საშუალებას, ან ეცვა ჟილეტი ან მაისური, მათზე ხდებოდა ზუსტად ძალადობა. და სამწუხაროა ისიც, რომ ჩვენ რასაც ყოველთვის ვისმენთ ხოლმე, რომ როდესაც ჟურნალისტი მიდის აქციაზე უსაფრთხოებისთვის, აუცილებლად უნდა იყოს იდენტიფიცირებული, უნდა იყოს მომზადებული და აღჭურვილი. სამწუხაროდ ეს ყველაფერი არ მუშაობდა 5 ივლისს და პირიქით, ანუ უწევდათ მედიის წარმომადგენლებს ბეიჯების დამალვა, მაისურების გამოცვლა ჩანთებზე, წარწერების დაფარვა, რომ ისინი იყვნენ მედია საშუალების წარმომადგენლები, რომ შეძლებოდათ უსაფრთხოდ გადაადგილებული იყვნენ მიმდინარე მიმდებარე ტერიტორიებზე. არ ვიცი კონკრეტულად ვისი ინტერესები შეიძლება გამოიკვეთოს აქ, მაგრამ ის ვიცი, რომ მოძალადე ჯგუფები მიზანმიმართულად ცდილობდნენ ანგარიშწორებას მედიის წარმომადგენლებზე და ზუსტად ჩანდა ეს ყველაფერი იმაში, რომ ვისაც შეეძლო რომ ეს მაიდენტიფიცირებელი ნიშანი მოეხსნა, ისინი საუბრობენ, რომ მათზე არ ხდებოდა ისეთი ზეწოლა და ანგარიშწორება, როგორიც მაგალითად მათზე, ვინც მაიდენტიფიცირებელი ნიშნებით მუშაობდნენ. ანუ რეალურად არ იყო იქ გარჩევა, რომელი ტიპის მედია საშუალებას წარმოადგენდა, იქნება ონლაინი თუ ეს იქნება სატელევიზიო მედიის წარმომადგენლობა. მთავარი იყო იდენტიფიცირებული ყოფილიყო, რომ ეს ადამიანი არის ჟურნალისტი და წარმოადგენს მედიას. მარია, ხომ არ ხედავთ აი ამ მომხდარში პრორუსული ძალების რაიმე როლს, რომლებიც ეწინააღმდეგებიან ქვეყნის ევროინტეგრაციას და ცდილობენ, რომ თქვათ, ის საბჭოური გადმონაშთური მენტალიტეტის დამკვიდრებას შეუწყონ ხელი და არ დაგეს. რას ფიქრობთ, სად არის თქვათ იმ ადამიანების ან ორგანიზაციების ინტერესი, საიდან მომდინარეობს? ნამდვილად ფიქრობ, რომ აღნიშნული მომდინარეობს ზუსტადაც რუსეთიდან. ჩვენ
ხილეთ მოძალადე ჯგუფები, რომლებიც უბრალოდ დადიოდნენ ქალაქში და ძალადობდნენ ყველაზე და ყველაფერზე, იმიტომ რომ არა მხოლოდ ჟურნალისტებზე, ჩვენ შემდგომში ვიხილეთ, რომ ისინი არ ბევნენ სხვადასხვა ოფისებს, იყენებდნენ სხვადასხვა საშუალებებს ადამიანისთვის დასაზიანებლად და ბოლოს ვიხილეთ ჩვენ ევროკავშირის დროშა, რომელიც ორჯერ ჩამოხსნეს სამწუხაროდ და ვფიქრობ, რომ ის ძალდობრივი ჯგუფების წევრები, რომლებიც ფიქრობ, რომ ზუსტადაც რომ ხელმძღვანელობდნენ აი ამ ძალადობრივ ჯგუფებს, ძალიან აქტიურად არიან დაკავშირებული რუსეთთან და ასევე ყოველთვის მანამდეც ატარებდნენ რუსულ პოლიტიკას საქართველოში. მარიამ, აი პირველ აქციის დროს მხოლოდ 8 აპრილის დაკავება მოხდა, მეორე დღეს კი აი 11 ადამიანის დაკავება მოხდა. თქვენი აზრით, რატომ დაუშვა შინაგან საქმეთა სამინისტრომ აი ჟურნალისტებზე თავდასხმა იმ ფონზე, როცა აქციის მეორე დღეს 1000-ობით პოლიციის მობილიზება მოახდინეს, რომლებიც შედარებით ახლანდელ რეაგირებას პირველ დღეს კი აბსოლუტურად კონტრასტული ვითარება შეიქმნა ადგილზე? კი, სამწუხაროდ შინაგან საქმეთა სამინისტრომ არ უზრუნველყო 5 ივლისს მედიის უსაფრთხოების დაცვა. ჩვენ ამის გამო ვთქვით, რომ შინაგან საქმეთა მინისტრმა უნდა იყოს აუცილებლად პოლიტიკური პასუხისმგებლობა, თუმცა მხოლოდ შინაგან საქმეთა მინისტრზე არ არის საუბარი. ჩვენ მოვისმინეთ ირაკლი ღარიბაშვილის განცხადება, სანამ აღნიშნული აღნიშნულ ფაქტებს ექნებოდა ადგილი, რომელთაც მან ფაქტიურად მწვანე შუქია უთო, ესე შეიძლება ითქვას, აი ამ ძალადობრივ ჯგუფებს, რომ ძალადად ვიზეც უნდათ და მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ხელისუფლების წარმომადგენლების ეს აგრესიული რიტორიკა, რაც აქვთ ყოველთვის მედიის წარმომადგენლების მიმართ, გამოიხატა აი ამ ძალადობრივი ჯგუფების წახალისებაში და ასევე წამახალისებელი იყო ისიც, რომ მათ აქვთ და შეიძლება თიმის და საუბრებით ნორმალურია, რომ ესეა, რომ არ დაიშჯებიან თუ ისინი ზიანს მიაყენებენ ჟურნალისტებს, იმიტომ რომ აქამდე რა შემთხვევებიც ჰქონია, ხომ? აბსოლუტური უმრავლესობა, აი ერთეული გამონაკლისები თუ მახსენდება, როდესაც საქმე აღიძრა, გამოძიებული იქნა და სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება. რეალურად ყოველთვის ხედავთ, რომ იწება გამოძიება და შემდგომში ეს გამოძიება არ სრულდება არასოდეს, მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის ვაქტიროთ სამოქალაქო საზოგადოება და ვკითხულობთ რა შედეგი დადგა ამ საქმესთან დაკავშირებით, მუდმივად მიმდინარეობს გამოძიება, არ სრულდება. ანუ ეს დაუსჯელობის სინდრომი, რა თქმა უნდა, იმოქმედებს, ხომ? ანუ ორი ფაქტორი არის ამ ყველაფრის. ერთი, რომ არ ხდება მსგავსი ტიპის დანაშაულები გამოძიება და შესაბამისი პირების პასუხისგებაში მიცემა და მეორე, ანუ ხელისუფლებასაც აქვს იმისი განწყობა, რომ მედიის წარმოადგენლების მიმართ უარყოფითი დამოკიდებულება, განსაკუთრებით უნდა აღნიშნოს კრიტიკული მედია საშუალებების მიმართ მსგავსი დამოკიდებულება და ეს გარკვეულწილად ახალისებს, ანუ როდესაც მოძალადე მიცის, რომ ის არ დაიშჯება, რა თქმა უნდა იძალადებს. ანუ მე ვფიქრობ, სახელმწიფომ უნდა აჩვენოს და ვალდებული აჩვენოს მოძალადეს, რომ დაუშვებელია ნებისმიერი დანაშაულის ჩადენა და ჩვენ თუ გვინდა, რომ დემოკრატიულ სახელმწიფოში ვიცხოვროთ, არათუ ჟურნალისტი, არც ერთ მოქალაქეზე არ უნდა იყოს მსგავსი განცხადებები გაკეთებული ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, ხომ? რომ ვინმეზე ძალადობა არ უნდა იქნეს წახალისებული, მით უმეტეს ჟურნალისტებზე, რომლებიც ასრულებენ თავის მოვალეობას, საზოგადოების ინფორმირება იყო იმ მომენტში ალბათ ჩემი შეფასებით საკმაოდ მნიშვნელოვანი და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მათ, რომ საკუთარი ჯანმრთელობისა და სიცოცხლის რისკის ფასად იყვნენ და გადასცემდნენ იმ მოვლენებს, რომელიც ხდებოდა თბილისის ქუჩებში. და აი ამის ფონზე ჩვენ შემდგომში მოვისმინეთ მხოლოდ დაგმობა და არა ეფექტური ღონისძიებები, რომელიც შეიძლებოდა გატარებულიყო, ხომ? ანუ მხოლოდ სიტყვიერად იმის თქმა, რომ დაუშვებელია ჟურნალისტზე ძალადობა, რომ გმობენ მომხდარ ფაქტებს და ასე შემდეგ, ეს არ არის საკმარისი. არსებობს ვიდეო მტკიცებულებები, არსებობს 50-ზე მეტი დაზარალებული ჟურნალისტი და ესეთი რიცხვი, ხო, ჩვენ არ გვახსოვს, მე პირადად არ მახსოვს, რომ სადმე და მით უმეტეს საქართველოში ამდენი ჟურნალისტი ერთიანად დაზარალებულიყოს
და ამის ფონზე მხოლოდ სიტყვიერი დაგმობა და მხოლოდ რაღაცა მედიის მნიშვნელობაზე რაღაც საუბრები არ არის საკმარისი. არსებობს ვიდეო მტკიცებულებები, არსებობს მოწმეები და მნიშვნელოვანია რომ რაღაცა კმედითი ღონისძიებები გატარდეს და მხოლოდ რამოდენიმე ადამიანისთვის არ მოხდეს ბრალის წარდგენა. შეუძლებელია, როგორი შეუძლებელი მგონია, რომ ანუ ვიდეოში პირდაპირ ეთერში ჩვენ უყურებთ ერთ ადამიანს, რაღაც ათეულობით ადამიანი ესე და ძალიან საინტერესო იყო რა ყველაფერი ხდებოდა ფაქტობრივად სამართა დამცავების თვალწინ და მათი რეაგირება არ იყო თქვათ ამ ადამიანების დაკავება, არამედ დაზარალებულების გამოძიება და როგორც ჩებოდნენ კი. კი, სამწუხაროდ ჟურნალისტების გარიდება იყო მათი თავდაცვის მექანიზმი და მათ შორის 6 ივლისაც განსხვავებული ვითარება იყო, ხო? მე მგონია, რომ 6 ივლისაც სახელმწიფომ შეეძლო რომ უკეთემოქმედა, მით უმეტეს რომ უფრო მეტი ადამიანი იყო მობილიზებული სამართალდამცავ ორგანოებს გულისხმობ, მაგრამ ანუ მაინც შეეძლო რომ გარკვეულწილად დაეცვა, ხო, საზოგადოება. და 5 ივლისს აბსოლუტურად უმოქმედოდ იყო პოლიცია, ერთადერთი რაც საკეთებდა იყო ხალხის ჟურნალისტების დაზარალებულების გაყვანა ადგილიდან და არ დამოუვიწყდება კადრები, სადაც ჟურნალისტი ეძახის პოლიციას ყვირის ხმამაღლა და ამ ადამიანს ცემენ და პოლიციის წარმომადგენლები გარმისულან. ანუ მე ყოველ შემთხვევაში იმ კადრებში არ მინახავს. რაიმ და შემდგომში მხოლოდ სიტყვიერი დაგმობა, მხოლოდ იმის თქმა, რომ როგორი მნიშვნელოვანია მედიის მუშაობა და უნდა ვუზრუნველყოთ, რომ უსაფრთხოდ იმუშაონ და ასე შემდეგ, ეს არ არის საკმარისი. აუცილებელია ყველა პირის პასუხისგებაში მიცემა, ვინც ხელი შეუშალა მედიის წარმომადგენლებს, რომ გაეშუქებინათ მიმდინარე მოვლენები. სასამართლოზე ვსაუბრობ, ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია იმის აღნიშვნა, რომ დღეს გამართა დაკავებული პირების სასამართლო პროცესი და მოსამართლე რომან ხორავამ ციტირებას მოახდენს მსგავსი სახის განცხადება გააკეთა ის ქმედებები, რასაც გედავებიან გარდა იმისა, რომ დანაშაული არგოს სახელმწიფო სტაბილურობას წარმოადგენს სრულ სიბნელეს, სირცხვილია და უაზრობა, თქვენი ქმედებები უაღრესად საფრთხის შემქმნელია და უაღრესად მაღალი რისკი არსებობს ახალი დანაშაულის ჩადენის მოწმეებზე ზემოქმედების და მიმართვის სრულად ვეთანხმები ბრალდების მხარეს. ფიქრობ საკმაოდ მისასამებელია თქვა ამ დაუსჯელობის სინდრომის ფონზე, როდესაც მოსამართლე მსგავსი სახის განცხადებას აკეთებს და თითქოს არ იკვეთება ის, რომ თქვა ვიღაცას ხელსაფარებენ. თვითონ ამას ფიქრობთ, აი დაკავებულ პირებზე რომლებიც აცხადებდნენ, რომ ისინი თქვა შემთხვევით გადაამეტეს ძალას, შემთხვევით მოვიდათ, ვიღაცას პური მიჰქონდა სკუტერით. აი როგორ ფიქრობთ, რამდენად სამართლიანად მოხდა ეს ყველაფერი, რაც მოხდა და თქვათ, გაქვთ თუ არა იმედი, რომ ყველა ის პირი დაიჭერება და უფრო მეტი პირის იდენტიფიცირება მოხდება არსებული ვიდეოდან, იმიტომ რომ ფაქტობრივად იმაზე ნაკლები ადამიანია დაკავებული, ვიდრე იდენტიფიცირება შესაძლებელი იყო ვიდეოებიდან სულ მცირე. დიახ, მე ვფიქრობ, რომ სავსებით რეალური არის ის საფრთხე, რაც თქვენ წაიკითხეთ მოსამართლის ციტატიდან, რადგან რეალურად ეს ადამიანები ქუჩაში ბავშვებს უსწორდებოდნენ, ხო? ანუ არ ქონდა მნიშვნელობა ვინ შეხვდებოდა, რაღაც მედიის წარმომადგენლები იყვნენ ყველაზე ისეთი სამიზნე ჯგუფები, თუმცა სხვა უკანონო ქმედებებსაც ჩადიოდნენ. მე ვერ წარმომიდგენია, როგორ შეიძლება შემთხვევით გადაამეტო ძალას, როცა შენზე კი არ ძალადობენ და თავს კი არ იცავ, არამედ შენ ხარ მოძალადე. ან არ უნდათ და შემთხვევით ხელი დაარტყეს, არ ყოფილა ეს, ხო? ანუ არ მინდა ეს რას ნიშნავს? ანუ ვერ ხვდები შემთხვევით ძალის გადამეტება შეიძლება მოხდეს, როდესაც თავს იცავ და უბრალოდ რაღაცა მოხდა და შენს არაპროპორციული ძალა გამოიყენე თავის დასაცავად, მაგრამ როდესაც შენ ხარ მოძალადე, ჩემთვის წარმოუდგენელია, თან როდესაც იმ იდენტიფიცირების შემთხვევაში ხდებოდა თავდასხმა ჟურნალისტებს, ეს ხარ ყოფილა რომ შემთხვევით არ იცოდა ჟურნალისტები რო იყვნენ, ხო? ანუ მიკროფონებით იყო იქ ადამიანები წარმოადგენელი, რომცა რქონოდათ ბეიჯები და მაიდენტიფიცირებელი სხვა ნიშნები, ხო? მიკროფონებით იყვნენ წარმოადგენილები და
არ ვიცი როგორ შეიძლება რომ ამას უწოდოთ უბრალოდ ძალის გადამეტება და მგონია რომ სამწუხაროდ ჩვენს რეალობაში ვფიქრობ რომ შესაძლოა არც მოხდეს ყველა ფაქტის გამოძიება ჩვენ ყავს უფრო ნაკლები მოძალადე ვიდრე ყავს დაზარალებული გაცილებით ნაკლები ბრალდებული არსებობს დღეს ვიდრე ყავს დაზარალებული და ეს არის პრობლემა იმიტომ რომ ძალიან მარტივი ამ კადრებით იდენტიფიცირება ადგილზეც შესაძლებელი იყო გარკვეული ღონისძიებების გატარება და ეს არ მოხდა და ამიტომ მე სამწუხაროდ აღარ მაქვს იმის იმედი რომ ყველა საქმე იქნება გამოძიებული თუმცა ისიც კარგია რომ ეს საკითხი მიმდინარეობს და მედიის დღის წესრიგში კვლავ არის და ფიქრობ კარგი იქნება მედიამ არ დაივიწყოს 5 ივლისი და მუდმივად შევახცენოთ სახელმწიფო რომ მან აუცილებლად გამოიძიოს თითოეული ფაქტი, რომელიც მიმართული იყო ჟურნალისტების მიმართ ძალადობისკენ. მარიამ, ჩვენი გადაცემის დასასრულს მინდა ბოლო შეკითხვა დაგისვათ. მაინტერესებს ზოგადად რა გავლენას ახდენს და რა მიზანს ემსახურება თქვენი აზრით ქართულ მედიაზე, მედიის არედაქციო პოლიტიკაში, ჩარევით მცდელობებზე, ფიზიკურ ანგარიშჭორებებში, თვალთვალი მოსმენები. ასევე ძალიან ბევრი ფეიკ მედია მუშაობს, რომლებიც ხშირად ახდენენ სხვადასხვა ჯგუფების მიმართ სიძულვილის ენისტრიაჟირებას. აი ეს ყოველი რა გავლენას ახდენს დღევანდელი მედია თავისუფლებაზე? რამდენად იზღუდება, თქვათ, თავისუფალი მედიების მუშაობის თავისუფლება? მედიების თავისუფლება იზღუდება რამოდენიმე მიმართულებით. ერთი, როდესაც კომუნიკაციების ეროვნული კომისია ცდილობს, რომ აუწყებლების კონტენტის შინაარში შევიდეს და ცდილობს, რომ გააკონტროლოს, ფაქტურად ეს კონტროლს ნიშნავს მედიის მიერ მომზადებული პროდუქტის შინაარსი და ის ცდილობს, რომ თვითრეგულირებას მიკუთვნებული საკითხები რეგულირებაში გადაიტანოს და ეს ძალიან დიდი საფრთხის შემცველია იმ ტელევიზიებისთვის ვინც შეიძლება არ მოწონდეს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას, ან უყოფითი დამოკიდებულება ჰქონდეს. მეორე, ეს არის ძალადობრივი ქმედებების წახალისება თავად ხელისუფლების მხრიდან და ძალადობრივი მოქმედებები ხედავთ, რომ უფრო და უფრო დიდ მასშტაბებზე გავდივარ, აქ აღარ არის შემთხვევა, როდესაც ერთი ან ორი ჟურნალისტის მიმართ არის ძალადობა, ეს არის მასიური ხასიათის უკვე და ასევე არის შემდგომში უკვე ეს გამოუძიებელი საქმეების პრობლემა, იმიტომ რომ ფაქტიურად იგივე 2019 წლის 21 ივნის დაზარალებული ჟურნალისტების საქმეც არ არის ხომ გამოძიებული და სტრასბურგში არის გაგზავნილი ეს საქმე, რადგან აქ არ დასრულდა გამოძიება, ვერ დასრულდა გამოძიება და უკვე რამოდენიმე ამასთან ერთად აი ცესკოსთან მომხდარი შემთხვევა მინდა გავიხსენო, როდესაც პირდაპირ დამიზნებით ხდებოდა წყლის ჭავლის მიშვერა ჟურნალისტებისთვის და რეალურად ეს ფაქტები არ გამოუძიებია სახელმწიფოს. ეს ახალისებს კიდევ უფრო მეტად დანაშაულს იმასთან ერთად, რომ ხელისუფლება ასევე აგრესიული რიტორიკით გამოირჩევა მედიის წარმომადგენლების მიმართ. საბედნიეროდ ჩვენ საკმაოდ პლურალისტური მედია გარემო გვაქვს და იმეც ვიტყობ, რომ ეს ასეც დარჩება და ასევე მედიის უსაფრთხოებაც იქნება გარანტირებული და უსრულყოფილი ხელისუფლების მიერ. მარია, თქვენი აზრით, აი ეს ყველაფერი მიმდინარე მოვლენები ხომ არ უკავშირდება რაიმე სახით არჩევნები მოდისას არჩევნო გარემოს შექმნას ან თქვათ ამომრჩევლების მოზიდვას რაიმე იმ ასეთ ცუდი გზებით რა გზებითაც ახლა მიმდინარეობს თქვათ ეს არჩევნო წინასაარჩევნო პროცესები? სამწუხაროდ არჩევნების პერიოდში ძალიან უფრო მეტად არის ხოლმე გახშირებული ჟურნალისტების მიმართ ძალადობა. სამწუხაროდ ეხა 5 ივლისის შემთხვევა და მომხდარი ფაქტები არ ვიცი ვიზე შეიძლება რომ დადებითად აისახოს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ადამიანი რომელიც უყურებს აი ძალადობას და ძალადობრივი ჯგუფების თბილისის ქუჩებში მოძრაობას, არ მგონია რომ ვინმეს მიმართ
დადებითად განეწყოს. არ ვიცი, შესაძლოა, თუმცა მე სამწუხაროდ ვფიქრობ, რომ წინასაარჩევნო პერიოდში ეს მდგომარეობა კიდევ უფრო გაუარესდება და მედია საშუალებებს გაცილებით უფრო გაუჭირდებათ მუშაობა და მათი უსაფრთხოების დაცვა. მნიშვნელოვანია, რომ ყოველდღიურად შევახსენოთ ხელისუფლებას. მადლობა. ჩვენს მოყოლებას შევახსენებთ, ჩვენი გადასემა დასასრულს. მე ვახლოდა ვსაუბრობთ 5 ივლისს მედია საშუალებების წარმომადგენლების მიმართ განხორციელებულ ფიზიკურ ძალადობებზე, რომლებმაც დაშავდა 53 ჟურნალისტი, ფოტოგრაფი, ვის პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს აღნიშნულზე და ვინდა რატომ ახდენს მედიაზე ზეწოლა. სამ საკითხებზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფებოდა ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის ხელმძღვანელი მარიამ გოგოსაშვილი. მადლობა მარიამ გადაცემაში სტუმრობისთვის და მოგზაურობისთვის. დაგემშვიდობებით. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ, დაგვიბრუნდებით მომდევნო კვირას ახალი თემით. ნახვამდის.